დამკვირვებლები საოლქო საარჩევნო კომისიებში უკვე გადანაწილებულია. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მობილური ჯგუფები არჩევნების პროცესს 8 თვითმმართველ ქალაქში დააკვირდებიან. სულ ორგანიზაციას 50 მონიტორი ეყოლება. არჩევნების დღეს მედია ცენტრში პრესკონფერენციებსაც გამართავენ. 400-მდე დამკვირვებელი ეყოლება ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას. ეყოლებიან სტატიკური დამკვირვებლები, რომლებიც დილიდან შემაჯამებელი ქმის შედგენამდე პერიოდში დააკვირდებიან მთლიანად პროცესს, როგორც კენჭისყრის დღეს, ასევე ქმის შეჯამების პროცესს. მეორე ტური გამომდინარე იქიდან, რომ საკმაოდ დიდი მასშტაბით ტარდება ქვეყანაში, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო და იმედი გვაქვს, რომ დარღვევები, რომელიც დაფიქსირდა პირველ ტურზე, საარჩევნო ადმინისტრაციის მხრიდან იქნება გამოსწორებული. დავაკვირდებით მობილური ჯგუფებით, გვეყოლება სტაციონარული დამკვირვებლები და დავაკვირდებით მხოლოდ თვითმმართველ ქალაქებში მიმდინარე არჩევნებს. სხვა ოლქებში საჭიროება თუ იქნება, მხოლოდ ამ შემთხვევაში გადავალთ. მობილურ ჯგუფებში განაწილებული იქნება დაახლოებით 50 ადამიანი.